რა გჭირს, მეგი? მეგი? დროზე ჩაალაგე ყველაფერი, შენებთან მიდიხარ. სად, დასავლეთში? სხვაგანაც გყავს ოჯახი და არ ვიცი. მეგი, ჩემი დანახვა არ უნდათ. იქ ბოლოს მამაჩემი რომ ნახე, ესე მითხრა, შენ ჩემი შვილი არ ხარო, იცი? რა ხდება ამიხსენი და რატომ აგდებ? ლუნა, ახსნის დრო არ მაქვს. გახსოვს რო გეუბნებოდი? არაფერი დაგიშავდება მეთქი. ნდობაზე რო ვსაუბრობდით. ტელევიზიები აშუქებენ დილიდან იმ მკვლელობებს. და შენ ეხლა ჩემთან მოდიხარ და სადღაც მაგდებ. მეგი, მითხარი რო არ ხარ იმათი წევრი. ჩვენ არავინ მოგვიკლავს. ვიცოდი. ლუნა, ახსნის დრო არ მაქვს, გთხოვ, ჩაალაგე ყველაფერი და დავახვიეთ აქედან.